კი ბატონო, გისმენთ. სულ ეთვეთახოვე ბატონო, იუნისეფის დასკვნასთან დაკავშირებით, ქარაფერი ახალი არ არის. თუმცა რაც შეეხება ახლა ბანკებს, ნუ არა მარტო ლუდის ჩამოსვლა დაიწყეს, ახლა მე შემიძლია კონკრეტული кейსი მოვიყვანო, ფეიბოქსების кейსი, სადაც ამავე ბაზარზე შეიჭდნენ და სრული მონოპოლია დააწესეს და თუ ახლა გულწრფელად თქვათ, ახლა ცოტა ვინც არის შიგნით ჩახედული ოცნების კულუარებში, ყველაზე ყველამ კარგად ვიცით რეალურად ვის ქონდა გავლენა კვირიკაშვილზე, ეს არ იყო ივანიშვილი, ეს იყო ბატონი მამუკა ხაზარაძე, რომელმაც ჯეჯელაო შემოგვეგდოდა ზოგადად ეს ადამიანი კულუარებიდან ცდილობდა რაღაც თავის პოლიტიკური თამაშების წამოწევას. ამიტომ ერთი რაღაცა ნათელია, ბანკების გარკვეული ნაწილი, გარკვეული ადამიანები ძალიან მავნებულ პოლიტიკას ეწევიან ქვეყანას. ნიკოლოზ, რა მინდა რომ მკითხოთ, აი ხა თქვენს ახსენეთ მამუკა ხაზარაძე და ბატონო და თქვენთან გადმოვდივარ. Facebook-ზე ვეცნობოდი ამ დღეებში, სხვა ჩვენს ოცნების მხარდამჭერებზე მაქვს საუბარი, მოსაზრებებს და წავაწყდი ასეთ კომენტარებსაც, რომ თითქოს ხაზარაძეს და კვირიკაშვილს რაღაც შეთქმულებაში ადანაშაულებენ ოცნების ლიდერები და თავად მთელი სახელისუფლებო პარტია. ეხა თქვენც ახსენეთ, რომ აი ივანიშვილს არ ქონდა იმხელა გავლენა, როგორც ხაზარაძეს. რაღაც ახალი შეტევა ხომ არ იგეგმება ამ შემთხვევაში, მაგალითად მამუკა ხაზარაძეზე? იმიტომ რაღაც შეთქმულების თეორიებს მიყვებით. არა, რომ ეხა ის ქვეყანას გადმოაგდებდა არსებულ მართლობას და თვითონ დაიწყებდა ქვეყნის მართლობას, ეს არასერიოზულია. თუმცა გარკვეულ სფეროებში ეს ადამიანი და სხვა რამდენიმე ადამიანი ცდილობდნენ, რომ რაც შეიძლება ფესვები გაეთქვათ. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ეს იყო მათი მიზანი. ანუ ხაზარაძე მართავდა კვირიკაშვილს ამას ამბობთ. ხო, კარგად ვიცით, რომ მას უნდა სურდა, რომ ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ყოფილიყო, ესეც არა. რა თქმა უნდა, სურდა. მაგრამ მე ვიცი მამუკას ძალიან კარგად, ძალიან კარგად რა, როგორც რესპონდენტს, რამდენი მთავრობაც გამოიცვალა ამ ხელისუფლებამ, მე საინტერესო რამ მინდა მოუყვე, იმდენი მთავრობის დროს იყო მუდმივად ჭორი ვრცელდებოდა ან ინფორმაცია, რომ აი სახელმწიფო მინისტრად ნიშნავენ, პრემიერ-მინისტრად ნიშნავენ, მერობის კანდიდატი იქნება და ერთხელ ეთერში კი არა, ეთერს მიღმა მაქვს ეს კითხვა მისთვის დასმოილა. მან მითხრა, რომ საერთოდ არასოდეს მას არ აინტერესებდა პოლიტიკა. ეს იყო რესპონდენტის პასუხი ჟურნალისტის მიმართ. სულ იყო ესეთი. თქვენ იცით, რომ ხაზარაძე სრუნდოდა თბილისის მერობა. რატომ არ მაქვს უსტი ინფორმაცია? კარგი, ბძანეთ და დათო ბატონი დათო და თეონასთან და ბანკები არიან შეულებრივი ბიზნესი. ბანკი არის შეულებრივი ბიზნესი, უბრალოდ განსხვავდება სხვა ბიზნესგან იმით, რომ ფულს აკეთებს ფულით და გასაგებია, რომ ფულის მართვის თვალსაზრისით არიან ყველაზე უფრო ეფექტურები. ბანკები, როგორც წეღამ თქვი, არის სამართლიანად შეულებენ ფულს და ეს არის სამართლიანად ფულის შოვნა, ნიშნავს, რომ ადამიანები, ვისაც დღეს არ ჭირდება ფული, ისინი დებენ დეპოზიტებს ბანკში და ადამიანები, ვისაც დღეს ჭირდება ფული და არ აქვთ, ისინი იღებენ სესხს და ეს არის ჩაულებრივი სწორი ბიზნესი და ამაში აკეთებენ ფულს. ბანკები უსამართლოდ ფულს შოულობენ მაშინ, როდესაც ისინი არიან ალიანსში სახელმწიფოსთან. ხოლო და მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში, როდესაც ისინი მათ შეიძლება იშოვნ უსამართლო ფული და მათ შორის რა თქვით იმავნებლონ ეკონომიკაში, ეს არის მხოლოდ ის შემთხვევა, როდესაც მათ აქვთ ალიანსი ან ერულ ბანკთან ან მთავრობასთან და აქვთ ესეთი ალიანსი, მაგალითად ნებისმიერი შიდა ვალის აღება მთავრობის მხრიდან არის ალიანსი ბანკებთან, იმიტომ რომ ბანკებს, ანუ მთავრობას არ შეუძლია პირდაპირ ვალი აიღოს ერულ ბანკიდან, მთავრობა იღებს ბანკებს ეს კომერციული ბანკებიდან, შემდეგ კომერციული ბანკები იღებენ რეფინანსირებას ეს ერულ ბანკიდან, გასაგებია რომ ისინი ამაში აკეთებენ ფულს და აკეთებენ ფელი მოსახლეობის ხარჯზე და ეს არის არასწორი. ანუ იმის თქმა, რომ მარტო ბანკებზე რაღაცების დაბრალება არის არასწორი, სისტემა თუ გაქვს მავნებლური, იმ სისტემაში იმავლებლებს ყველა, ნებისმიერ რაღაც სისტემა უნდა იყოს სწორი. რეგულაციები არის არასწორი სისტემა. მადლობა. მადლობა დიდი. დავით ნებიერიძესთან მინდა ეხლა გადავიდე შეკითხვით. აი ბევრს საუბრობთ, ახალი ტენდენცია რაც გამოიქვი